ლაზების როლი საქართველოს ისტორიაში. საქართველოს ისტორიაში ლაზებს აქვს ძალიან განუზომელი როლი. დავასახელებდი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ნიკოლოზ გულაბერიძე. მისი გვარი წარმოშობით არის ათინიდან. ათინა ეს ლაზეთის ქალაქია, დღეს ფაზარი ქვია მას თურქეთის ტერიტორიაზე და იქ დღეს გულაბერიძეები ატარებენ ქულაბერ ოღლუს გვარს, თურქულად გაფორმებულ ქართულ გვარს. და გარდა ამისა, ლაზები იყვნენ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი გმირები, ცნობილი გმირები, რომლებსაც 1915-1922 წლებში ჰქონდათ ესეთი ორგანიზაცია ლაზეთში, საქართველოს დამოუკიდებლობის ლაზეთის კომიტეტი.